Upleba Damtsveli Lasha Chartishvili dreidan Leiboristuli partiis upleba datsvit tsentrs chaudgeba sataveshi. Misi ganmartebit aghnishnul tsentrs rogorc adamianis konstitutsiuri uplebebis monitoringi aseve garemoze kontroli daekisreba. Leiboristul partias uertsdeba tsnobili sazogado da politikuri moghvatse, jurnalisti, publicisti, ekologi, samokhalako aktivisti, dissidenti. Kaci, რომელსაც არასოდეს გაუყიდია პრინციპები, სამშობლო, თავისი საქმე და მოვალეობა, ბატონი ლაშა ჩხარტიშვილი. Მე ძალიან დიდი იმედი მინდა გამოთქვა, რომ ჩვენ ერთად მოვიცილებთ ივანიშვილის რეჟიმს და ერთად ავაშენებთ სანატრელ საქართველოს. ჩვენ უნდა დავასრულოთ ამ ქვეყანაში ივანიშვილის კოცდაცური ხელოვნური ორპარტიული სისტემა და შევქმნათ ნამდვილი დემოკრატია, რომლის ფლაგმანი იქნება 8 თვე დაწმუნებული ლეიბორისტული პარტია, რომელიც წლების განმავლობაში სამი რეჟიმის პირობებში მოახერხა, რომ შეენარჩუნებინა როგორც იდეოლოგია, ასევე თავმდებული პრინციპული პოზიციები და ვფიქრობ, რომ ერთად კიდევ უფრო მეტს შეძლებთ, იმიტომ რომ ეხლა ეს კონსოლიდაციის დრო, რადგან ძალიან ძვირ პერიოდში ვართ შესული, როცა ოლიგარქი ცდილობს საქართველოში საბოლოოდ დაამყაროს ავტორიტარული რეჟიმი, რომელიც დიქტატურისკენ არის მისწრაფული.